გაუეწყარი ემოციებით. დღევანდელი ფესტივალი იგი ცეკვავს ქართულად კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რომ ქართული ქორეოგრაფია არ ჩერდება. ის ვითარდება და ქმნის მომავალს. ეს არის სივრცე, სადაც ტრადიცია და თანამედროვეობა ერთიანდება, ხოლო თითოეული გამოსვლა ცეკვით ნათქვამი კულტივირებული სიტყვა. მადლობას ვუხდით ყველა ქორეოგრაფს, პედაგოგს, მონაწილე ანსამბლებს, რამე თუ თქვენ ხართ ადამიანები, ვინც ქართულ ცეკვას ქმნის და ყოველ დღე სიცოცხლეს აძლევთ. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა თქვენ, ჩვენო ერთგულო მაყურებელო, თქვენი წვლილი და მხარდაჭერა ჩვენთვის მეტად საამაყო და მნიშვნელოვანია. მადლობას ვუხდით ჩვენს მასპინძლებს, თბილისის ართოლის დირექციას, ქალბატონებს ნანა გოდერძიშვილს და მანანა ამაშუქელს და მათ შემოქმედებით ჯგუფს ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის. დღევანდელ ჩვენს ღონისძიებას აშუქებს ტელეკომპანია ვარსკვლავები ბატონი ბესო ჩუბინიძის ხელმძღვანელობით. დღევანდელი ფესტივალის მხარდაჭერი კი თბილისის მერია გახლავთ. მოგესალმებით. ქალაქ ზუგდიდიდან ქორეოგრაფიული ანსამბლი თუთარჩელა. მთლიანი გუნდი, მთლიანი კოლექტივი ვულოცავ ახალ წელს საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს, მის ხელმძღვანელს კახა მარკეიშვილს და ყველა მთელ გუნდს. გილოცავთ მთლიან საქართველოს, მთელ საქართველოს გილოცავთ შობა ახალ წელს. რავალ დაესარით მხიარულად, ბედნიერად და გახარებულად. ღმერთმა დაგლოცოთ. მოგესალმებით, ქორეოგრაფიული ანსამბლი იბერიელების სახელით გილოცავთ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს წარმატებულ წელს გისურვებთ, ბევრი ლამაზი ღონისძიებები გქონოდეს და ანსამბლის სახელით სრულიად საქართველოს ულოცავთ დამდეგ ახალ წელს. მშვიდობიან წელს გისურვებთ წარმატებები. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ უდაბნოს ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლ იმედის სახელით მინდა სრულიად საქართველოს მივულოცო ახალი წლის შემობრძანება. მინდა მადლობა ვუთხრა საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს, მის თავმჯდომარეს ბატონ კახაბერ მავარკოიშვილს ასეთი ლამაზი დღისთვის, რომელიც დღეს გვაჩუქეს, ლამაზი ფესტივალისთვის და ვუსურვო შემდგომი წარმატებები. მოგესალმებით საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის სახელით. მე მინდა მიულოცო ყველა ქორეოგრაფიულ ანსამბლებს დამდეგი შობა ახალი წელი და ჩვენი ანსამბლის სახელით, ანსამბლ სიონის სახელით და თავისი ახსნაცდილებთან ერთად მიულოცავ ყველა მოქმედ და საბავშო ქორეოგრაფიულ ანსამბლებს დამდეგ შობა ახალ წელს. უსურვებთ ჯანმრთელობას, სიხარულს, სიყვარულს, ბედნიერებას და რა თქმა უნდა მშვიდობას. მოგესალმებით, ანსამბლ ჩვენი შვილების სახელით, ქალაქ გორიდან მოგილოცავთ დამდეგს რავალს დავესწროთ. მივესალმები ქორეოგრაფთა კავშირს და თითოეულ გამომსვლელს წარმატებებს უსურვებ და წარმატებები მომავალშიც და იმედია რომ ლამაზი მრავალი ფესტივალი გვექნება, მრავალი ლამაზი გამოსვლა გვექნება, წარმატებები მთლიან საქართველოს და ულოცავ დამდეგს ყველას. მიყვარხართ ძალიან. ანსამბლი ედემი გილოცავთ. შობა ახალ წელს, მრავალს დაესწარით დამდეგს. დღეს მივიღეთ მონაწილეობა კიდევ ერთხელ ქორეოგრაფთა კავშირის მორიგ ღონისძიებაში და დავასრულეთ ფაქტიურად სეზონი. მადლობას ვუხდით ქორეოგრაფთა კავშირს და სრულიად საქართველოს გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარეს ბატონ კაკაბერ მანკოიშვილს. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილეს ბატონ გოჩა გრძელიშვილს. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი უჩა ეზიაშვილი არის მუშაობის პროცესშია, ხო, მივესალმო. და რა თქმა უნდა, სიახლეს მივიწევ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის საფესტივალო მიმართულების ხელმძღვანელს ბატონ ჯემალ ესიავას. ხო, ბატონო ჯემალ. მხარდამჭერებო, პატარებო, დიდებო, სულ ყველას მოზარდებო, ბებიებო და ბაბუებო. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ქართულ ქორეოგრაფიას აზიარებთ თქვენს ულამაზეს შვილებს და შვილიშვილებს. რამე თუ ყველამ ვიცით, რომ ქართული ყველაფერი არის ზეციური და ყველაფერი არის ძალიან დასაფასებელი. მათ შორის მისი აღმადებულება ქართული ცეკვა და ბავშვებს აპლოდისმენტები აუცილებლად ყველა მონაწილეს დღევანდელ დღეს. ვიცეკვოთ ქართულად, ეს არის მნიშვნელოვანი, ვიცეკვოთ და ვიცხოვროთ ქართულად, ვიმღეროთ ქართულად, ვიაზროვნოთ ქართულად, ეს არის ყველაზე დიდი მადლი უფლისა, რომელიც შეიძლება ჩვენ ვთქვათ და წარმოვიდგინოთ. რასაკვირველია დავიწყოთ უნდა იყო ჩვენ დაჯილდოების ცერემონიალი და ხო, ის სამება! აი ეს ჩვენი მეგობრები, როცა მეგობარს ხმარობ სიტყვას, ეს იმას ნიშნავს, რომ ნამდვილი მეგობრებია და განუყოფელი ნაწილი ჩვენი ოჯახის, საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის. მადლობა ჩემო ძვირფასებო, მადლობა ერთგულებისთვის და მხარდაჭერისთვის. სიხარეს და კიდევ გეგრძელებთ. ხო, გორიდან, შიდა ქართლიდან იყვნენ ჩვენი წარმომადგენლები, არ მინდა რომ გამომრჩეს. ესენი მრავლად არიან აქ წარმოდგენილები ჩვენი მეგობრები და კიდევ მომიწევს ორიოდე სიტყვის თქმა. ანსამბლი ლალე ამ შემთხვევაში კახეთი! უნიჭიერესი ახალგაზრდები ხართ და მადლობა ერთგულებისთვის და ერთად ყოფნისთვის. ერთმა დაღმართეთ და გაგაძლიერეთ. ხო, ესე ქვია ამ ანსამბლს. აი 1, თუმცა პირველი რაღაცნაირად, აი ერთი, გურამ გენაცვალე. აი ესე, პირველი და მეორე არა, ერთი და ორი, კი ბატონო. სწორია, იმიტომ რომ რაღაცნაირად სხვანაირად ჟღერს. კიდევ მსგავსი სახელი ოღონდ ამ შემთხვევაში აი ისერი, ბატონო ჯემალ. არა უშავს, ვერ მიიღებთ აქ უშუალოდ. აბა უყურეთ როგორი სახელია ანსამბლი ჩვენი შვილები. სიმონ გენაცვალე. უღრმესი მადლობა, აი ეს ულამაზესი პრიზი. ჩვენი შვილები როგორი კარგი მოფიქრებულია. სიონი! ჩემო ძვირფასებო, მადლობა. ეს თქვენ არაერთი დღისთვის, არაერთი წლისთვის მადლობა ერთგულებისთვის და იხარეთ იგრძელებთ. ედემი! აი ესე ჩემო ძვირფასებო. მადლობა ჩემო ძვირფასებო. სამეგრელოდან ანსამბლი თუთარჩელა. ჩემო მეგობარო, ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ერთგულებისთვის და ყველაზე დიდი და ძვირფასი მადლობა ვის, ვინც ქართულ ცეკვას თან აზიარია და მის გარეშე ცხოვრება არ შეიძლება. მედროლეთა ჯგუფი ჩვენი შვილები. აი ჩემო ძვირფასო, მადლობა. მინდა ანსამბლ ხერთვის სახელით მიულოცო სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი, ბატონ კახაბერ მარკოშიძეს საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს, სრულიად საქართველოს ქორეოგრაფიას, წინსვლა, წარმატება, ხვავი ბარაქა ყოფილიყოს, მუფლის წყალობა და მუდამ მრავალჟამიერი ყოფილიყოს მათ ოჯახებში. მოგესალმებით, მე გახლავართ ანსამბლ სვიანის ქორეოგრაფი. მოგილოცავთ ყველას დამდეგ შობა ახალ წელს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. მოგესალმებით, ანსამბლ შევადენის სახელით დამდეგს გილოცავთ, დამდეგს ვულოცავ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს, მთლიან გუნდს, მის შემოქმედებას. უღრმესი მადლობა დღევანდელი დღისთვის. საუკეთესო ღონისძიება იყო. მადლობა ჩემი ანსამბლის თითოეულ წევრს, მადლობა ჩემს მშობლებს, ანსამბლის ყველა წევრს. ყველას მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს ანსამბლ აისიერის სახელით. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ 2026 წელს. მადლობას ვუხდი საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს, კავშირის თავმჯდომარე ბატონ კახაბერ მარკოიშვილს, მოადგილეებს, საორგანიზაციო განყოფილების ხელმძღვანელებს და თითოეულ გუნდის წევრს. ჩვენთვის პატივია ამ ფესტივალში მონაწილეობის მიღება, ვიცეკოთ ქართულად, ხშირად ვიღებთ კარშივის კონცერტებში და ღონისძიებებში მონაწილეობას. 2026-შიც ვაპირებთ ახალ გეგმებს, გვაქვს ბევრი მიზანი, რასაც აუცილებლად განვახორციელებთ ღმერთის ნებით და მადლით. რაც შეეხება ჩვენ ანსამბლს, 30 წელი ხდება მომავალ წელს, რაც ვემსახურებით ქართულ ქორეოგრაფიას, მამაჩემის ჯემალ ესიავას ხელმძღვანელობით. ანსამბლ საუკუნის სახელით გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაესწარით, ჯანმრთელი, ბედნიერები და რაც მთავარია მშვიდობიან საქართველოში გვეცხოვროს. ვულოცავ ყველა მოცეკვავეს, ყველა ქორეოგრაფს და ქორეოგრაფთა კავშირს და მინდა აქვე მადლობა გადავუხადო დღევანდელი კონცერტისთვის. მადლობას ვუხდით საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირს დღევანდელი დღისთვის. ყველანაირად კმაყოფილი ვართ ამ დღისთვის, ამ გალამაზებისთვის, ამ ჯილდოებისთვის. წინასწარ გილოცავთ შობა ახალ წელს, მრავალს დაესწარით, სტუდია განდაგანა, ანსამბლი განდაგანა. მოგესალმებით. ანსამბლ ფრესკის სახელით მინდა ყველა შემოქმედებით კოლექტივს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და უსურვო წარმატებები. დღეს ნამდვილად კონცერტი შედგა და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ქორეოგრაფიულ კავშირს და მთელ მის შემადგენლობას დღევანდელი ზეიმისთვის, დღევანდელი საღამოსთვის და მინდა ვუსურვო ყოველივე კეთილი ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ბავშვებს, ჩვენს მშობლებს, იმ ხალხს, ვინც თავისი შვილი მოიყვანა და ქართულ ფოლკლორს და ხელოვნებას აზიარა. ნამდვილად დღეს ხელოვნების დიდი ზეიმი იყო ქართული ფოლკლორის და ზუსტად ეს კონცერტიც ვიცეკოთ ქართულად. მეტყველებს იმაზე, რომ დღეს მართალია ერთი ნომერი იყო განსხვავებული, არა ქართული, მაგრამ დანარჩენი უფრო ყველა ქართული იყო და ძალიან თემატური დადგმები იყო, როგორც უფრო ეხებოდა ძირითადად აფხაზურ თემას და მინდა იმ ქორეოგრაფებს წარმატება ვუსურვო. დიდი მადლობა და მრავალს დაესწარით ჩვენი ანსამბლის სახელით გიხდით დიდ მადლობას. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა ბატონ კახა მარკოიშვილს, ჩვენს ქორეოგრაფიულ კავშირს და ვიცეკოთ ქართულად. ნუ აი ესეთი, მაგრამ მე რო მსოფლიო ხალხთა ცეკვებსაც ვცეკვავ, ნუ ეს ერთად შედის ეროვნულია ფაქტიურად ისიც, როგორც მსოფლიოსი, რა თქმა უნდა, ქართული ქართულია და ასე რომ ნაციონალურებს ვცეკვავთ. რა თქმა უნდა. მოკლედ მე მინდა შობა ახალი წელი ყველა სრულიად საქართველოს, ჩვენ ანსამბლებს, კოლექტივებს, ყველას მოგილოცოთ, ვიყოთ მშვიდობიანად, სიყვარულით, ჯანმრთელობა, სიკეთე, ბარაქა და ერთმანეთი გვიყვარდეს, მთავარი ეგ არის და წარმატება გვიხაროდეს ერთმანეთის კიდე რა. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ხოთ მივესალმო და საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის საფესტივალო მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი ჯემალ ესიავა, ხო ბატონო ჯემალ. ეს არის ძალიან მაგარი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ესენი მიზნებია პირდაპირ გეტყვით ქართული ქალები და ვაჟები. იმღერეთ ქართულად იაზროვნეთ და ქართულად გაგეზარდოთ. ყველა წარმომადგენლები და ყველა თაობები ჩემო ძვირფასებო. ერისეული გემეცვალე ჩემო ახალგაზრდა კაცო. აი ეს შენ ჩემო ძვირფასო. იმიტომ რომ ვაწმოცილია ეს ადამიანი და სანამ რამეს ვიტყვი კიდევ ჯერ ამას დავიკითხავ. ეს უცებ ეხლა ერთწუთად მომაწოდა კულტურის ცენტრის დირექციამ. თქვენ ეს ჩემო კარგო. ნახეთ? ანსამბლ თიერს ცეკვა ფარცა ქართული შესრულებისათვის ჯილდოვდებით აი ამ სიგელით ადმინისტრაცია, აი ეგ რა ჩვენი ქალბატონი ნანას და ქალბატონი მანას ხელმძღვანელობით. ანსამბლი სვიანი, არა ჩემო ძვირფასო. და ყველაფერი კარგი გისურვოთ, უღრმესი მადლობა თქვენი წარმოდგენილი კომპოზიციისთვის. თუ შეიძლება. მადლობა, მადლობა ჩემო კარგებო, მადლობა ჩემო ძვირფასებო, მიხარეთ იგრძელებ და იცით ჩემი დამოკიდებულება, მადლობა იმ გაკეთებული საქმეებისთვის და იმ შრომისთვის და თავდადებისთვის, რომელსაც თქვენ თავდაუზოგავად თქვენს ოჯახთან და მეგობრებთან ერთად ახორციელებთ. მთავარი თაობა, გენაცვალე, ჩემო თაობა, ჩემო კარგო. გენაცვალე, ჩემო, აი ეს ოჯახის ტრადიცია რო გრძელდება და ბატონი ჯემალი გახლავთ, აორგანიზებთ სამსახური და საფესტივალო. ძალიან მაგრა კრიფავს, ესე ჯანგოდურად მიდის წინ. საუკუნე! ჩემო ძვირფასებო, ეს თქვენ უღრმესი მადლობა იმ შრომისთვის, იმ თავდადებისთვის, თქვენ ხელმძღვანელობასთან ერთად, რომელსაც თქვენ ახორციელებთ. და ისეთი გულანთებული საუბარი, რომელიც უკვე ვისაუბრე ერთ-ერთ და გამორჩეულ ადამიანზე. შევარდენი, ჩვენი ძვირფასი, ზურაბ გრიგორიანი, ჩემო ძვირფასო კაცო, შენ გენაცვალე. ეხლა ულამაზესი ჩვენ ფესტივალს დღეს რა ქვია, ვიცეკოთ ქართულად, ხო ესე ქვია? ასე ქვია, მაგრამ იმ ულამაზეს სიუჟეტთან ერთად, რომელიც ანსამბლმა და მერე ვიტყვი, რომელმა ანსამბლმა შემოგთავაზა, ერთი განსხვავებული ნომერი გვქონდა. ამას ვინ გააკეთებდა თუ არა? ლონდა უგულავა ფესტა! ჩემი ძვირფასი. ჩემი ულამაზესი ქალბატონი, ჩვენი კავშირის გამორჩეული ძვირფასი ქალბატონი, გამგეობის წევრი ჩვენი. და რატო გააკეთებდა ეხლა ამას, მოდი გეტყვით რა. ვინმეს გინახავთ ებერი მეზურნეები, უფროს თაობას მეუბნები ამას, ვინმე? ეს ის ჯუნა, ცერქი, რომელიც აი ცერქობდა ბავშვებთან ერთად. უძვირფასესი, ულამაზესი ჩვენი ლონდა ნანა უგულავა, შენ გერა კახაბერ ფერხაძესთან ერთად, სად არის ჩემი კახა? ჩვენი სტუდენტური ანსამბლის წევრი და ანსამბლ განდაგანას ხელმძღვანელი, ჩემო კარგო, აბა სად ხარ? აგერა, მადლობა ჩემო ძვირფასებო. გაიხარეთ, სტუდენტი კიდევ არ გამომცეთ. ეს არის უძვირფასესი დღე ჩემთვის, თქვენთვის, იმიტომ რომ აუცილებელია რომ თქვენ წინ იაროთ და ჩემი მხარდაჭერა თქვენ ჩემო ძვირფასებო. მადლობა ერთგულებისთვის და ერთად ყოფნისთვის. თქვენს მეორე ვაჟთან ერთად, რომელიც ჯილდოვდება ამაღდარის ორდენით. ჩემო ძვირფასო კაცო, შენ გენაცვალე, რომ შენი დამწოს გზა გააგრძელო. ახალგაზრდა მოცეკვავე მყავს და მინდა მისი სახელი და გვარი გავიკითხო და გამოვიყვანო. აქ ხომ არის ის ბავშვი, ხო არის. ეს არის საქართველოს საბავშვო ცეკვების ხალხურ სანიმუშო სახალხო ანსამბლის შევარდენის გამორჩეული წევრი უკვე და ყველაზე უფროსი ალბათ ანა მარია აბრამიძეს მივანიჭებთ ვარდენიანების სიგელს და საუკეთესო ანსამბლის მოცეკვავის წოდება. აი ეს ჩემო კარგო, შენ მივესალმე. სტუდია განდაგანა კიდევ ერთი ჯილდო. აბა ჩემო განდაგანა. განდაგან, განდაგან, ეს ძვირფასი სიტყვები ყოველდღიურ გეთქვათ. გილოცავ ჩემო ძვირფასო და კეთილი და პატიოსანი ჩვენი ერთად ყოფნა.. ერთად ყოფნენ და გაცნობა. გაიხარე და მრავალჯამი თქვენ.